ბარო სასტავი მე ვარ დატო გმხ და გიბრუნდებით ჰორორ თამაშით, როგორც ჩანს, მე დაპირებას შევასრულე და 20 გამომწერზე რო ავედით, მართალია 21-ზე ავედით, მაგრამ მაინც 20 გამომწერზე რო ავედით, ჰორორ თამაშის ვიდეოს ვდებ. ეს ჰორორ თამაში არის AS, ანუ თვალები, იგივე, ესე ითარგმნება. და ახლა ნაღდად ჩავხედავ მონსტრს თვალებში. ვნახოთ აბა ეს რა არის. ასე რომ ამ თამაშზე მე ვიცი რომ ხმაზე მოდის მონსტრი და კიდე ის ვიცი რომ რაღაც ხილვები და რაღაცეები იქნება რა, რომ მოვიძიე ინფორმაცია ეგრე ყოფილა თურმე. და აქ რაღაც უნდა შეაგროვო, ქისები არის აქ და კიდე რაღაც ხილვები დამემართება. მე აზრზე არა ვარ, ამ თამაშს პირველად ვთამაშობ, ამიტომაც გავყვეთ აბა რა იქნება. და ეს რა არის? ეს რაღა თვალი არის? არ ვიცი ეს რა არის, თვალია. ნუ მოკლედ ზევით ავიდეთ, ქვევით იქნება მონსტრი, უეჭველი ვიცი 100%-იანი. იმიტომ რომ ნუ ყოველ ჰორორ თამაშში, როდესაც ქვევით ჩადიხარ, იქ მონსტრები გვხვდებიან და მერე იქ უნდა იმას აქნა ებრძოლო და ეგ არის რა. მაგრამ იმას ვერ ვებრძვი, იმიტომ რომ რაღაც როგორც ვნახე, რაღაც ისეთი მონსტრია, იმას ხელს ვერ ახლებ, ის მოგკლავსო. აჰა, შუქი ჩაქრა. და ეს მე მგონი ხმა გაისმა. ხმა გაისმა და ეხა მე მგონი მონსტრი მოვა. ამიტომ გავიქცევი ეს რა არის? ო, ერთი კიდე ქისა. და მეტი აღარაფერი დარჩა. ასე რომ გავაგრძელებ ძებნას და კიდე ვიპოვი ეს რა ფოტოები არის, არ მინდა მათი შეხება, იქნება და რამე მონსტრი გამოხდეს, არ მინდა, არ მინდა. ფოტოების გაცოცხლება მაკლდა. აქ რა არის? რაღაცა არის. კიდე ერთი ქისა. როგორც ჩანს, 12 ქისა უნდა ავაგროვო და მე მგონი მოგებაა, თუ არ ვცდები. რაღაც ოთახებში გადავდივარ, ნაღდად არ მომწონს. და ეს რა არის, მიტოვებული სახლში დავდივარ რა. ანუ ჰორორ თამაშებში სულ ბნელა მიტოვებული სახლია და 100 წლის დაძველებული არის ეს სახლი მე მგონი. ეს რა არის? არ მინდა. და ზევით ასასვლელი არის. ავიდე თუ არა? ავიდე თუ არა? რომელი მეორე კარში შევალ? არა ბიჭო, აქ ნაღდად ვერ გავჩერდები. ეგ არ მინდა. არ მინდა. ზევით ასვლა ჯობს იქ ყოფნას, იქ რაღაც რიტუალების რაღაცა არის. ეს რა არის? ო, წიგნიო, ემის გაკეთება არ შემიძლია. რაღაც წიგნი უნდა ვიპოვო და ასე რომ ვიპოვი იმ წიგნს და ეტყობა მონსტრს გავაქრობ. რავი, როგორც გრენიში არის, მე მგონი ეგრე იქნება აქაც. ვნახოთ. ეხა უკან დავბრუნდები და ქვევით ჩასვლაც მომიწევს, რა ვქნა, უნდა ჩავხედო თვალებში მონსტრს. რა ეს გამოხდებიან აქედან? რაღაც ფოტოები არის, ანათებენ. არა, თვალები დაახამხამეს? არა, მოვშორდი ამ მხარეს, მოვშორდი, არ მინდა აქ ყოფნა. ნაღდად არ მინდა. ეს რა, კიდე ერთი თვალი ვიპოვე. რაღაც ნაკლეიკები არის. რაღაც და მე მგონი აქ აღარაფერი დამრჩა. აქ ვიყავი? ხო, მე მგონი აქ ვიყავი. თუ არა? არა, არა, აქ არ ვიყავი. ნაღდად ვიცი, ამ მხარეს არ ვიყავი. ვნახოთ აბა, ეს რა არის? ისევ აქ მოვედი და აქ აღარაფერი დამრჩა, ისე უკან ვბრუნდები. კიდე, ეს არ არის. ეს უკვე ვნახე. ოპა, რაღაც ძალიან, ძალიან, როგორ ვთქვა, ხმები ისე ისმის ამ კარებების, რომ მოკლედ ძალიან ის არის რა. თან ღამის 11 საათზე ვთამაშობ, ახლა 11-ის 1 წუთია. და ხო, კიდე რა უნდა მეთქვა? ანუ. ეს სკოლა რო დაიწყო, მე ცოტა შევფერხდი რა, ისე ძალიან მოტივაციით აღარ ვდებ ვიდეოებს, რადგანაც იქ სწავლაო, იქ ისა, იქ ისა, იქ მეცადინეობაო და ასე რომ ვიდეოებს ძალიან ბევრს ვეღარ ავდებ. სამწუხაროდ ვეღარ ავდებ და ამიტომაც მინდა რომ შაბათ-კვირა მოვახერხო და დავდო ვიდეოები რა. ასე გამოვა, დანარჩენ დღეებში დაკავებული ვარ. ქვევით ჩასვლა მომიწევს. მე მგონი დავინახე, თუ არა? არა. ოპა, რა დამინახა, დამინახა. მონსტრი მომდევს რა უბედურებაა. დამინახა, სად წავიდე? სად წავიდე? აი ეგ დავიმალევი. იმედია ვერ მომაგნებს. არ მინდა, არ მინდა, არ მინდა, არ მინდა, არ მინდა. ოღონდაც აქ არ მოხვიდე და სადაც გინდა იქ ჩადი. ქვევით ჩადი ისევ ჩადი. არა მონსტრო აქ არა. ამ მონსტრის სახელი მე არ ვიცი ეს მე მგონი რაღაც ქვია რა SCP-სთანაა დაკავშირებული. მოკლედ მე არ ვიცი ამ მონსტრის სახელი. ამიტომაც რავი მონსტრს ვიტყვი. და ჩავიდე ქვევით. ღირს კია? არ მინდა იქ ჩასვლა. გული ცუდს მიგრძნობს. არ მინდა. არ მინდა ეს რა, I can't live yet. აი ეგ ვერ გავაღებ ჯერჯერობით, დაკეტილია რაღაც გასაღები უნდა მოვძებნო. იქ კიდე თვალის რაღაცა ლოგო არის, მე რავი რა არის, არ ვიცი. აუ, ხმებს გამოყოფს ეს რაღაცეები, ფეხს რო ვდგამ. კარების ხმა არის საშინელება, აი ხმაზე მოდის მონსტრი და კარებს აქვს ისეთი ხმა, რომ აი გაიგებს კი არა და აი ერთ-ორ კილომეტრში მოესმება ხმა. აჰა, ვაიმე, არა, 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 ოღონდ არა, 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 ახლა არა, ახლა არა, დამანებე თავი. დამანებე თავი. აქ არა, აქ არა, აქ არა. დამანებე თავი რა. რა არის კაცო, ვიღაც რაღაც თავი დადის რო კარგა შევამჩნიე? თუ რა არის ეს რა, ხილვები დამეწყო, აჰა, you will never have game, რავი რა ეწერა, მეც ვერ გავიგე. კიდე ხილვები. რაღაცა მოძრაობს, თითქოს და მოჩვენებებითაა აქ აურობა სავსე. არა? რა იტყვით მეგობრებო, კომენტარებში დამიწერეთ, ღირს კი ამის თამაში? დავდო კიდე ვიდეოები? აუ დამინახა, დამინახა, გადი აქედან. ვაიმე, ვაი, ვაი, ოპა. რა საშინელება არის? კიდე ხილვები დამეწყო, ეს რა არის? He just აუ, ვერ მოვასწარი წაკითხვა რა. ნუ რაღაც მინიშნებებს მაძლევს, როგორ უნდა მოვიქცე და მე მგონი ის მოჩვენება დადის იქ ახლო მახლოში მე ვერ ხედავ, ეტყობა, აი კიდე დადის, რაღაც მოძრაობს. აუ, მომიწევს ამ თამაშის დახურვა. აუ, იმედია ვერ დამინახას. თან სულ ბნელა და ეხლა იცი რა არის? ანუ რო ბნელა და შემჩნევა რა შორიდან ძალიან ძნელია და რთულია. ხო და მაგიტომ ეს მე 12-ც ავიღე და წესით უნდა დასრულდეს თამაში. მაგრამ არ დასრულდა, რაღაც კიდე მაქვს გასაკეთებელი. არც ესა. აუ გული ცუდს მიგრძნობს, იმენა სადღაც ახლოს არ ხმები ისმის ძალიან, ხმები ისმის ძალიან. აი, აი, დამინახა, დამინახა. არა, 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 არ მინდა, არ მინდა, არ მინდა, არა, არა, არ უნდა მომკლას. უნდა დავასრულო ეს თამაში არა. აუ. უცბად გამისკდა გული, ეს რა უბედურება იყო. ხო და მეგობრებო, ამით ვასრულებ ვიდეოს და თუ მოგეწონა ვიდეო არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, დალაიქება და რაც მთავარია კომენტარები მოტივაციას მომცემთ მე ძალიან, ძალიან მეტს. დროებით.